მეფუტკრე, რომელიც ფუტკრის მოვლას ბავშვებს სრულიად უსასყიდლო დასწავლის ახალციხის რაიონში ცხოვრობს. უკვე რამდენიმე წელია ზაზა ივანიძის გაკვეთილებს სოფელ მუსხიში ათობით მოხალისე ესწრება. როგორ დააინტერესა მოზარდები უძველესი დარგით, რით გამოირჩევა მესხურ ჯავახური თაფლი და როგორ ახდენს მეფუტკრეობის პოპულარიზაცია ზაზა ივანიძე. დეტალები ნახეთ თამარ ცხომარიას, ჯაბა ჩიტიძის და რევაზ ნასიძის საავტორო რეპორტაჟში. ახლა ახალციხის სოფელ მუსხიში ვიმყოფებით. ეს ამ სოფლის ძველი საბავშვო ბაღის შენობაა. აქ ახალგაზრდა მეფუტკრე ზაზა ივანიძე თანასოფლელ ბავშვებს მეფუტკრეობას სრულიად უსასყიდლო დასწავლის. ჩვენ დღევანდელი გაკვეთილი არის ფუტკრის მომზადება, დასაზამთრებლად და დათბუნება მისი. მომავალი მეფუტკრეები აქ კვირაში ორჯერ სკოლის გაკვეთილების დამთავრების შემდეგ იკრიბებიან. სიცივის მიუხედავად ბავშვები ახალ გაკვეთილს ინტერესით უსმენენ. სწავლის პროცესს გაყინულ ოთახში ზოგჯერ პატარა მოხალისეებიც ესწრებიან. აბა ფუტკრის ოჯახის შემადგენლობას ვინ მეტყვის? აბა გიორგი? ფუტკრები ეძებენ ყველაზე მაღალ ადგილს, ტყეში, რომელიც ყველაზე მაღალი ხე არის და რა თქმა უნდა აქვს მას პატარა ფუღურო. აი აქედან შედიან და გამოდიან ფუტკრები და ასრულებენ შიგნით სამუშაოს. მთელ მსოფლიოში სამი მედლით აღიარებულია ჩვენი ქართული რუხი მთის ფუტკარი. მას აქვს ყველაზე გრძელი ხორთუმი, რომელიც 7.2 მმ-ით არის სიგრძე და წვდება ყვავილების ბოლო სანექტრამდე, რომელიც ითვისებს მეტ რაოდენობის თავს. ზაზასთან მოხვედრა და მეფუტკრეობის შესწავლა ნებისმიერ მსურველს შეუძლია. ბავშვების ასაკი შეზღუდული არ არის. აქ მთავარი მონდომებაა. ღალიანობის დროს მეფუტკრეები ღალიანობას ვეძახით ამ პროცესს, როდესაც თაფლი შემოდის მინდვრიდან სკაში და ულაგებთ ახალ ფირფიტებს, აი ესეთ მოთეთრო ლამას ჩარჩოს გვიშენებენ. სადაც უკვე ჩვენ ხო შევისწავლეთ და ჩამოვაყალიბეთ 6 პროდუქტი, რომელიც არის მოთავსებული ამ ჩარჩოზე. არის აქვე მოთავსებული ჭეო, თაფლი, სამუშე უჯრები, დედის, მამის და მუშა ფუტკრის. ასევე დინდგელი პროპოლისის რო ვეძახით, აგერ იმებზე აქვს განლაგებული და რა თქმა უნდა, ახალი ცვილი იგივე სანთელი. ზაზა ცდილობს, რომ ყოველი ახალი დეტალი ბავშვებისთვის საინტერესო გახადოს და მათ პირველ რიგში საქმე შეაყვაროს. დარწმუნებულია, რომ ეს მომავალი მეფუტკრეებისთვის ყველაზე მნიშვნელოვანია. იცით რა მაინტერესებს? საკვამლეს რატო ხმარობთ საფუტკრეში? აბა გისმენ თორნიკე. აბუჟებს, აშინებს. რა თქმა უნდა, აბუჟებს, აშინებს და აღარ ინისტრება. გაკვეთილის ბოლოს ბავშვების კების გაკეთებას და თაფლის მიღების უძველეს წესებს სწავლობენ. მოხალისე მსმენელისთვის ეს პროცესი ყველაზე საყვარელი აღმოჩნდა. თეორიის შემდეგ მასწავლებელს ბავშვები საკუთარ სახლში მიყავს და ახლა დახსნილ გაკვეთილს პრაქტიკულად უჩვენებს. პროცესში ბავშვებიც მონაწილეობენ. ესა გვაქვს ნამჯა და მოდი დღეს ჩვენც დავათბუნოთ, როგორც ჩვენი წინაპრები ათბუნებდნენ და იყო ეკოლოგიურად სუფთა, ასე ვთქვათ. დღესდღეობით ათბუნებენ როგორც არის თერმული პენოპლასტებით. რა თქმა უნდა, ის უფრო არ არის ეკოლოგიურად სუფთა, ესე იგი მივდივართ ფუტკრის ოჯახებთან უკანა მხრიდან. ტილოს აწევის შემდეგ, აი ჩვენ რას ვხედავთ, ნახეთ უკვე ფუტკრებს თავის დაზამთრებისთვის აქვთ ნატურალური თაფლი, რომელიც მთელი წლის განმავლობაში მუშაობდნენ ალპურ ზონებში. როგორც კი ხსნით, ფუტკრებიც კი იწყებენ უკვე აღელვებას და ამოდიან ზემოთ.
ამიტომ ჩვენ უნდა შევეცადოთ ფრთხილად ვიმუშაოთ. ვხედავთ რამოდენიმე ფუტკარს, რომლებიც არიან თითქოს ეს კუდარი გვეჩვენება, მაგრამ ისინი სიცივის გამო არიან დაბუჟებულები. როგორც კი ტემპერატურა აიწევს 8 გრადუსის ზემოთ სითბო ჩამოყალიბდება, ეს ფუტკრები ისევ გაიღვიძებენ. ეს ფუტკრები არ გაიჭყლიტებიან, იმიტომ რომ უკვე ზამთრის დადგომის დროს გუნდათ არიან შეკრულები. აი დავინახეთ როგორ ჩავათბუნეთ. შემდეგ ვადებთ ისევ რა თქმა უნდა ზემოდან ბალიშს და ვაფარებთ თავსახურს. აბაოთიკო დაახურე თავსახური. ეს დათბუნება არის სამხარიო თითქოს გაიარონ და ასევე დედაფუტკარმა დაიწყოს. ზაზა იხსენებს, რომ ჯერ კიდევ სკოლაში სწავლობდა, როცა მეფუტკრეობით დაინტერესდა. თუმცა მის ოჯახს არც ფუტკარი ჰყავდა და არც იმის საშუალება ჰქონდა, რომ მისი სწავლა დაეფინანსებინა. მაშინ ვიყავი დაახლოებით მე-9 კლასში, მერვე მე-9 კლასში და ჩემ მეზობლად ყავდათ ფუტკრის ოჯახები. მე ავდიოდი აი ამ ზუსტად კაკლის ხეზე და ზემოდან უყურებდი თუ როგორ მუშაობდნენ ეს თეთრი ხალათები ჩაცმულები ამ სკაში. მაგრამ შიგნით ვერ ვხედავდი თუ რა ხდებოდა, რა სამუშაოები. ამ მეზობელმა როგორც კი შემამჩნია ხეზე ასვლით და ეთყობა დაფიქრდა თუ რატო აკეთებს ამას, მან დამიბარა. შენ გაინტერესებს სწავლა და მოდი ჩემ გვერდით დადექი, რა თქმა უნდა გასწავლე და აი ზუსტად მის მეშვეობით გამხადა ასე ვთქვათ ჩამომაყალიბა მეფუტკრეთ. სურვილი მქონდა როგორი გაჭირვებაც მე გამოვიარე, ძალიან რთული იყო. თითოეული სკის შეძენაც კი ჩემთვის ძალიან რთული იყო. აი ეს პატარა ქართულ ზღაპარს აგავს წილი და ჭიანჭველა როგორ დაძმობილდნენ. ამ შემთხვევაში მე მივდიოდი სკების ძველი თხოვნით, მეზობელს ვართმევდი, მეზობელი მთხოვდა სხვა საქმის გაკეთებას და ასე შემდეგ, მაგრამ თავარია სურვილი, მომდომება. საბოლოოდ ეს საქმე იმდენად შეუყვარდა, რომ სწავლა თბილისში განაგრძო და მეფუტკრეობის კურსები გაიარა. დღეს ზაზა ამ დარგის ერთ-ერთი საუკეთესო სპეციალისტია. სეზონი როდესაც გადადის, ფუტკარმა იცის ძალიან აი დაცემები, თავდასხმები. ერთი სახელმწიფო, ასე ვთქვათ, ესხმის მეორე სახელმწიფოს. ის ოჯახები, რომლებიც სუსტები არიან, ძლიერი ოჯახებს შეუძლიათ მათი გაქურდვა, ასევე ტყვეც წაყვანა. ასევე აიძულებენ მათ მოწეულ თაფლი წამოიღონ და ჩააბარონ მათ. აგერ უკვე საუბარი არის ევროკავშირში გატანის თაფლის თაობაზე, რომელიც ძალიან მიხარია და უფრო მეტი მეფუტკრე ჩამოყალიბდება. ყველა თაფლი ძალიან საუკეთესო არის, მაგრამ მათ შორის ყველაზე საუკეთესო და ხარისხიანი არის მესხე ჯავახეთის თაფლი, რომელიც უფრო ალპური თაფლია, ცნობილი არის. და აი ზუსტად ამ პატარა ბავშვებს მინდა რომ ეს შევასწავლო ფუტკრის მთელი თავისი თვისება, ისტორია, მაგრამ იმდენად შეუსწავლელი არის, რომ მეცნიერებს ჯერ კიდევ არ აქვთ ეს გამოკვლეული ფუტკრის ოჯახები. ზაზა ცდილობს, რომ მეფუტკრეობა ახალ თაობაში პოპულარული გახადოს. ამ მიზნით წარჩინებულ ბავშვებსაც ხშირად ახალისებს და სკებით ასაჩუქრებს. მოხალისე მასწავლებელი დარწმუნებულია, რომ ეს ბავშვები ქართული თაფლის პოპულარიზაციას და მსოფლიო ბაზარზე გატანას შეძლებენ.